თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე დაკავებულია. პროკურატურამ ასედავება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებას ჯუანშერ ბურჭულაძის ყოფილი თანაგუნდელები აფასებენ. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე ამტკიცებს, რომ მმართველი პარტია იქნება მაქსიმალურად ეფექტიანი და მკაცრი, როცა საქმე კორუფციას ეხება. დედაქალაქის მერმა კი თავდაცვის ყოფილი მინისტრის საქმეს სამწუხარო ფაქტი უწოდა. თუ არ არის ასე ვთქვათ მაგალითები ბუნებრივია ცნობა რჩება იმისა რომ ვიღაცას ხელი წაუსდეს რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის კორუფცია ზოგადად არის დამაზიანებელი ნებისმიერი სახელმწიფოსთვის და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ კორუფციის აღმოფხვრაზე შესაბამისად ყველა მიმართულებით ვიქნებით მაქსიმალურად ეფექტიანების და მკაცრებით ეს არის ერთადერთი პირობ გზა იმისაკენ რომ ჩვენ მაქსიმალურად აღმოფხვრათ კორუფციას ჩვენს ქვეყანაში. გამოძიება ყველაფერს დაადგენს ჩემთვის ადამიანურად რა თქმა უნდა არასასიამოვნოა და გულდასაწყვეტია, როდესაც ყოფილ თანაგუნდელს აკავებენ. თან კიდევ უფრო მეტად მძიმე არის ის, როდესაც იმ ხარებაში, როდესაც მთელი გუნდი და განსაკუთრებულად პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ივანიშვილმა ყველაფერი გადადო გვერდით. არის ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ, უამრავი შანტაჟი, შეურაცხყოფა, მუხარები. ამ ადამიანმა ყველაფერი გადადო და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე დანის პირზე გვიწევს სიარული და გახსოვთ რა რთული პერიოდი გამოვიარეთ და დღესაც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა და როდესაც ამ ტიპის რაღაცები ხდება, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი არასასიამოვნო. წმინდა რუსული ტიპის მიდგომად აფასებს ჯუანშერ ბურჭულაძის დაკავებას ნაციონალური მოძრაობა. ყოფილ სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ ქართულ ოცნებაში არსებულ შიდა დაპირისპირებაზე საუბარი პირველებმა მათ დაიწყეს. სხვა ოპოზიციონერები აცხადებენ, რომ ასეთი საქმეებით სახელისუფლებო პარტია კრიზისს კიდევ უფრო მეტად აღუვებს. ჩვენ ვამბობდით ამ ადამიანზე, ისევე როგორც კლანის სხვა წარმომადგენლებზე, ღარიბაშვილის კლანი მაქვს მხედველობაში, რომ არიან კორუმპირებულები, აკეთებენ მილიონებს, მაგრამ რეჟიმი ყოველთვის ცდილობდა, რომ აბუჩათ აეგდო, დაეცინა ამ ტიპის განცხადებებისთვის, სინამდვილეში ეს ადამიანები ჭამდნენ ხალხის ფულს, ხრავდნენ ბიუჯეტს, მდიდრდებოდნენ, ქონებებს ყიდულობდნენ და ყველას ამაზე თვალი ჰქონდა დახუჭული. ეხლა ეს რეჟიმი რასაც აკეთებს, ეს არის კლასიკური წმინდა რუსული ტიპის მართლობა, როდესაც ახალმოსული კლანი წინას ასამართლებს ციხეებში სვავს იმისათვის, რომ თვითონ გაიმყაროს აი თავის სამომრჩევლის სეგმენტში სამართლიანობის და კეთილშობილების იმიჯი. წარმოუდგენელი ფაქტია, ჯუანშერ ბურჭულაძეს გვერდზე გაეხედა ირაკლი ღარიბაშვილის კონტროლის გარეშე. ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. შესაბამისად, როდესაც შენ ბრალს დებ კორუფციაში ჯუანშერ ბურჭულაძეს, წარმოუდგენელია კორუფცია არსებობდეს ირაკლი ღარიბაშვილის გარეშე. ამიტომ, როცა იჭერ ჯუანშერ ბურჭულაძეს, უბრალოდ არ შეიძლება კორუფციაზე, არ შეიძლება შენ გვერდი თუ არის სამართლიანი სასამართლო და სამართლიანი მარსაჯულება, გვერდი აუარო ბატონ ღარიბაშვილს. შესაბამისად, რა ხდება ახლა ქართულ ოცნებაში, რა ხდება შიდა დაპირისპირებაში და როგორ იყენებს ასევე პოლიტიკურ მარსაჯულებას შიდა დაპირისპირებისთვის, კონკრეტულად ის ჯგუფი, რომელსაც აქვს ახლა ხელისუფლება აღებული, ეს არის სხვა საკითხი. ვიდრე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ჯუანშერ ბურჭულაძეს დააკავებდა, ამავე უწყებამ ფულის გადათრების საქმეზე დააკავა და აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობაში ოფარდა მისი გარემოცვის წევრებსაც. მათ შორის იყო თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე გიორგი ხაინდრავა. გარემოცვის წევრების დაკავებიდან რამდენიმე დღეში ჯუანშერ ბურჭულაძემ განაცხადა, რომ დარწმუნებული იყო ამ საქმეში მისი თანამშრომლების უდანაშაულობაში. მან ასევე გამორიცხა სამართალწარმოების დაწყება პოლიტიკური მოტივით. თუკი სასამართლომ ჯუანშერ ბურჭულაძის ბრალეულობა დაადგინა, მას 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. თავდაცვის უწყებას ის 2021-2024 წლებში ხელმძღვანელობდა, მანამდე კი ამავე უწყების მაშინდელი უფროსის ირაკლი ღარიბაშვილის მოადგილის თანამდებობას იკავებდა.